მას რა სწოვდები ერთადერთ საქართველოს რომ რადგან ეს დიდი გარიგება შედგა ამ ეტაპზე ვინ წავიდა ამ საკავშირო ხელშეკრულებაზე საერთოდ დაიშალა ეს არა დაიშალა მაგრამ დაიწყო საუბარი ახალ სამოკავშირო ხელშეკრულებაზე და მე მივიღეთ რაღაც დესეთე კვაზი რაღაც არაფერი შეიძლება ითქვას აი იმის გამო რომ ჩვენ ამაზე ვარი ვთქვით მივიღეთ ომი რუსთაველზე გამსახურდიას ჩამოგდება მე შევარნაძე ჩამოვიდა შევარნაძემაც ვარი თქვა ამაზე დესეთაში შესვლაზე ამაზე რომ ვარი თქვით მივიღეთ ომის ცხინვალში რაც მივიღეთ ძალიან ლოგიკური იყო და ძალიან ობიექტური მივიღეთ ომი აფხაზეთში დავასრულებ თუ შეიძლება ბოლოს დესეთაში მაინც შევლე კი ბატონო კი ბატონო ხოდა ამას არჯობდა რომ თავიდანვე გვეთქვა კი ბატონო ამერიკაში ანუ იგივე ნატოზე ვარი სათქმელი ანუ შენ იგივეს ანუ ეს ის ლოგიკაა ვერა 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 უფრო დიდი სამხია ეს ვაკა ვაკა ერთი წამე და აი მოიგვეცა ეხლა თქვენაც აღწერით მენდელევის ტაბულაში რომ ცარიელი როა რაღაც დარჩა მაგრამ მე რო აღმოაჩინე ხო და რო აღმოაჩინე აი ეს არის სომხური სტრატეგია და რა არის ეს სტრატეგია არის ამერიკული ლობი არის რუსული ლობი არის კიდე სხვადასხვა ლობი და არც ერთი ეს ლობი ერთმანეთს არ ეუბნება რომ შენ ხარ ერის მოღალატე ყველა აკეთებს საქმეს ხო მაგრამ სომხეთი არის რუსეთთან არავინ არ იცის სადამდე და როდის და რანაირად. იმიტომ რომ ერთი მხრივ საფრანგეთმა აღიარა სომხური გენოციდი და სომხური გენოციდის უარყოფა საფრანგეთში არის ისეთივე სისხლის სამართლი. როგორც ჰოლოკოსტის გერმანიაში და ამავე დროს პუტინს დღემდე არ უღიარებია სომხური გენოციდი, მიუხედავად იმისა რომ ჩავიდა ყველა ფრონტზე, ყველა ფრონტზე სომხეთი მოქმედებს ზუსტად როგორც ერთი პირი. Thank you.